დასდავ. სალამი მეგობრებო. ერთი სიტყვით ვიმყოფებით ცოტნეს აკაუნტზე და დღეს ბუგატების გუგუნის დღეა. ჩვენთან არის კაროჩე დამიუთებული გიორგი, გიო მისა ბარგალაია სიმონ და ჩემი ძმაკაცი აქა ვარ რა დამიუთებული. ზეუსა და თავისთავად ცოტნეც რა. სალამი, სალამი. და დღეს ვეცდებით, რომ იმენა ბუგატები მოვჭიმოთ რა და დავეწავებით რა. დავაყუმბაროთ სიმონ. ბევრი ლაპარაკის გარეშე რა და ბევრი საუბარი. მინდა თვალებს. ისა რან ცაზე ვვარსკვლავები. ვინ შეამკობს ბუგატების გასაღები ყურეს და სიმონ გაუმარჯოს. აუ შეგენ რა პოეტურია ეს ბიჭი სიმონ მაოცებს რა. აუ იმენა პლუს სამი. მაოცებს, მანადგურებს რა, ესე იგი ამის ლექსებს რო უსმენ. მანადგურებს რა, ესე იგი ჩვენ გვინდა პირველივე პლუს სამი? შენ გენაცვალე რა გემოვნება გვაქვს? აჰა. წკაპ, წკაპ, წკაპ. დავაი, დავიწყეთ, კაროჩე. ვაუჭეროთ, ესე იგი ზეუსამ უნდა დააჭირო, მარჯვნი უნდა აწირო. აატრულალე სიმონ უნდა აწირო, კაროჩე. იმელი ხარო ცატა შინაო. გაიარო, გამოიარო და გამოიშვა. პლუს ერთი. აქ ეხა არ უნდა მოვაცდით, მერე უნდა დავუშვათ. გადავედით პლუს ორი, ეს ვითომ შარიანი გადავიდა ეგრევე. აი, კაი პალასზეა სიმონ. რა ხდება სიმონ? აქ ეხა ჩერდებით მეგობრებო და ცოტნას ვაწვალებთ, ვაბუქსავებთ, რომ პლუს ორი წამოიღოს. ჩავიჯვით. <coughs> ბოდიში მეგობრებო. არა უშავს, არა უშავს. არას რო შეცი. კიდევ არა უშავს, არა უშავს, ეხა ხალხო. სო, ეხა უეჭველი პლუს ორია შევთანხმდეთ, მოდით რა. აუცილებლად, აუცილებლად. ორია აუცილებლად. ასევე ხალხო პატარა რეკლამა რა. ჩვენი გენერალური სპონსორია ალექს დორიტოსი, ალექს უმანური. ალექსა დორიტოსი ახალი გემო, ყოველთვის აირჩიეთ სამკუთხედი. ანსამბლი სუხიშვილები, კოლაბორაცია. აგ აუ ეხლა გვინდა პლუს ასე. თუ ერთ მობას გაფიცებ რა, ის დატურვალება გაუკეთე რა. რვიანი მომიხაზე ერთი ძმაო და გავუშვი. ბიჭო, ეხა გარანტირებულია რა. ახლა კაროჩე ესეთი ამბავი გვაქვს ჩვენ რა. ან გვინდა პლუს ორი, ან პლუს სამი, ბრატ. დავაი პლუს სამი და პლუს ერთი არ გვინდა რა, არანაირად რა. აი არანაირ პლუს ერთი სიმონ მიდი რა ეგრევე რა. დააწვა. ნუ ეგ მობას გაფიცებ ზ დაწერე. ზ ასუდად სიმონ და გავუშვი. დავაი. ზ რო იწყება ესე, ავდივარ ზ, ჩამოვდივარ და შევდივარ ნატოში. აი პლუს ერთი რა. აი ეხა გვინდა პლუს სამი ძმაო და სამი გასაგები სიმონ კიდე. მეგობრებო, რა სიტყვით სიმონ, რა ვითარებაა და რა სიტუაციები. ისა ცოტნე, აგერ მაგარი ზმანი ხო არ დაგიქოლექთო ჩემი ძმა სიმონ. რა გინდა ძმა, 10,000 იუსი სანაცვლოდ ძალიან თესლი ზმანია ბრატ. მაგარი მითიკია რა. მაგარი მითიკური ზმანია 10,000 იუსიანი მარჯვნივ, მარცხნივ და პლუს სამი მეგობრებო, აი პლუს ერთი ბიჭო, ეგრევე პირველივეზე, აბა რა, რა. ვაკოლექტებ ამას, ძმა ეგრევე. ეგრევე ბრატ. პირველი მანქანა სიმონ ძალიან მითიკური ლობიო და ვიწყებთ რა თქმა უნდა ლობიდან სიმონ. Let's go guys. დაუნდობელი ოპენინგის მომსწრენი ხდებით. აქ პირველი მანქანა მოწმებულია. პლუს ორი გვინდა მეგობრებო. არა, სამი მანქანა უეჭველია, ბრატ. არა მეოთხეს რო იყოს, ბრატ, გაიქნება. პლუს ორი. ოპა. შეგინაცან. I want, Very good, brother. I want, na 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 na. ეხლა კაროჩე, ჩემი აზრით უნდა გადააბას პლუს 2 რა. ჩემი აზრით. ალექსა ჰუმანური მეგობრებო და პლუს 2. ფუშ შენი. ალექს რამე დაგვიწერეს. ალექს ავტოგრაფი შეიძლება? სულ შვილო. ალექს ერთი ლომი დაგვიტყს. აქ ჩაწვასთან ზევით მერე. წადი ადამიანი. პლუს 2. პლუს ორი შენი. ახლა გვინდა პლუს 2. შენი დედა. ახლა გვინდა კაროჩე პლუს 3 რა. პლუს 3 გვინდა კაროჩე. ბევრი ლაპარაკის გარეშე. პლუს 3 და გავდივართ აქედან. პლუს 3 და ყველა კმაყოფილები გავალთ რა. მიდი რა, მიდი ბიჭო, მიდი, მიდი. დღეს პადგარ ერთი გადაგვიყვანა სიმონ და ეს ბევრია ძალიან. აი არა უშავს. კაი, არა, დაგდებული. მანქანა, კაროჩე, სამი მანქანა 100%-იანი დაგდებულია, ბრატ. მაგაზე ვაფშე სანერვიულო არა ვარ რა. ახლა გვინდა მეგობრებო პროსტა პლუს 3. იმენა, კაროჩე, ძმაო, პლუს 3 გვინდა რა. მეც კმაყოფილი ცოტნეს და ყველა, ბრატ. ალექსა ხო კმაყოფილია აი ვაფშე პლუს 8 რა. აა წვათში. კაი, არა. არა, ოპა! დაგვიბრუნა. დაგვიბრუნა, კაი. 500 კუდი დაგვიბრუნა, ბრატ. კაი. გაჭედა ვაფშე, ბრატ. თამაშმა გამიჭედას. მაგრამ ჯობდა ის დაებრუნებია, ბრატ. პლუსები. ხო, ვიცი, პლუსები დაებრუნა. აუ, მე ვფიქრობ, რომ პლუს 2-ია, ბრატ. შენ რას ფიქრობ? ჯორენა. გახვატია ჩემი. წადი შენ. კაროჩე, ბრატ, დედამე იტყნას. წეღარა 7000-იანი გაგიხსნა, მე მგონი ჯობდა. ცოტნე რა ვშვებით, სხვა რამეზე გადავდივარ? აა, მანქანა. თუ ისევ მაგას ცდილობს. ბიჭო, კაი, გადადიეთ მაშინ. გიფტებში რო არის, იქიდან მოგცემდა რაღაცეები. მატერიალებს და რაღაცეებს მოგცემ. კაროჩე, წავიდა, ესე იგი. ჩვენ ძველები გვინდა, ხო? ეს გვინდა ერთი ნახე. ძველი. ხო, ეგ შავი. როგორ ერთი? როგორ მინდა აი ეს. ჩემთან მაგრად დაგვიდა. პიზდეც. აი არ გვინდა ბრატ. კიდე რომელი ცოტა? ნახე, ძველი რო არის, გადადი, ოქროსფერი რო ეგ მინდა. ეს? ხო. კი, ფიქრებ ეხლა მაგირად გინდაო, მაგრამ და ერთი ცალი დაგვრჩა. ძალიან ლამაზი. ძალიან ლამაზი. გაქვს კიდე. ნახე, ისინი იყიდე, ზურა, ისინი იყიდე რა, ქვია მანქანები რო ჩასვა რა. გადადი პროფილზე. რა ვიყიდო? ის უკან ჩართვები რა მანქანა. ლობიში რო ჩააწყოს რა, ყველაზე. მესამეს რომელს ყიდულობ ძმა? მესამე, მესამეთა გვაქვს, ხო? ხო, ერთი გვაქვს კიდე. მესამე თეთრი ვიყიდოთ მაშინ. და მე მგონი დანარჩენს ცოტა მერე მაქით მგონი. ახალი რო წამოიყვან, არ ურჩევნია? ახალი გასაღებია რა. ახალი იყიდე, ბარემ. რად გინდა ის თეთრი და ის? არ გიჩევნია? იქ ვიყავი სწორედ. ეგ ახალი რომელი? შავი წითელში როა? შავი წითელში ან შავი ლურჯში რო არის, ერთ-ერთი დაითრე. ან შავი ლურჯში, ხო. მაინც ყიდულობ. მესამე დირექტორი გარაჟის გამოყიდულობს. ანუ ამაზე გეუბნები. ხო რა, მაგ გარაჟის. ან ეგ ან ლურჯი. ხო, მაგ ის ეს ისე არ მევასება ეგ მანქანები. ლურჯი ჯობია. მაგას ეს ძველი მირჩევნია და მერე რო გამოვა, მერე დავითმებდი მაგას. აი, რომელი სამწუხაროდ მაგენი კიდე გამოვა. ეს? კაი ხანია არა, ეგ არა. კიდე. აბა რომელი გზა? ეს? თეთრი რო არის. მეორე. თეთრი? შავის გვერდით. შავის თეთრი რო. შავის მეორე. ეს? ხო. 580. მაგიუსები შეიძლება კიდე ერთ ცალი გაისრულოთ ისე. 3500-შიც დავიგდიავ ერთი კაცი. კაროჩე, ეხა აა 3500 იქნება. ოთხში წამოღებული მესამე. ლობი გვინდა ახლა, ხო? აბა რა, ლობის სტუდიაში. და იმაზე გადადი ზურა გროზაზე. მოცადე ძამი ეხლა ერთი წუთი. დავიკიდოთ რა ქვია ხელთათმა. ო მანქანებში გვიჭირს. და რას გადადივართ? გროზაზე გადავდივართ. ალ კაცს ვერ ჩაგამატებს ეგ. დავი აბა მაქედან ერთი გროზე გააგდეს. აი ეს რო არის ის ხო იყიდა როგორც ძლეს ის რო არის. 600 რუსიანი. არა, იქ არ არის ნაყიდი. თმა გაქვს. მერე ეგეც იყიდა. ვიყიდი გიო, სად წავა? ეს ვიყიდოთ თორე ბარგალაია ცოტა ნერვიულობს ხოლმე. ან დაელოდე ჩემ გათამაშებას და მერე. მეგობრებო, ბარგალაია ათამაშებს აი ამ 600 რუსიან ყარს რაცა. ასე რომ იქნება და მოეგო. რა ვიცი ძმა. რავი, იყიდე, შენ არ იყავი? აყიდინი. არა, გათამაშებებში, მაინც არ ვთამაშობ გათამაშებებში, ძალიან იშვიათად ვერ ვნახო. ხალხო 200 არა, მე მგონი დღეს რა 30 კაცი აქვს დაბადების დღე, 30 კაცი ითხოვს რუსებს დაბადების დღე მაქვს. წადით ერთ 30 კაცი და ერთად აღნიშნეთ, არ გირჩევნიათ? არ ჩვევა. მარკალა. კიდე თმა დააგდო. ბიჭო, ერთი გიდორა ან პატარა გოძილა რო გაისროლო, იმენა და იხა. მაგარად დაასწორებს რა. მაგარი ტიპები არის. ო ის რო არის შავი როა ეგ უფრო მაგარი. ითხოვე და მოგეცემაო, ხო გაგიგიათ ჩემო მეგობრებო? ითხოვეთ და იქნებ მოგეცეთ. ნახეთ აგდებს რაღაც შენ. არა, მანქანებმა კარგად წამოიყო რა. არა, მანქანებმა მართლა მაგრად წამოიყო. წვეთში.